დღეს ჩვენ ვისაუბროთ მეოთხე ჯვაროსნულ ომზე. წინა ლექციაზე ჩვენ შევეხეთ მეორე და მესამე ჯვაროსნულ ლაშქრობებს, თუ როგორ მიმდინარეობდა ეს ლაშქრობები, როდის დაიწყო შეკრება, რა იყო მიზანი. მეტნაკლებად გათვითცნობიერებული ვართ უკვე ამაში, ამიტომაც დღეს აღარ შევეხები წინა ლექციაზე განხილულ თემებს და გადავარ პირდაპირ მეოთხე ჯვაროსნულ ლაშქრობაზე ვისაუბრებ. მეოთხე ჯვაროსნულ ლაშქრობა განსაკუთრებით ერთ-ერთი განსაკუთრებით საინტერესოა ჯვაროსნულ ლაშქრობებს შორის, იმიტომ რომ აქ მოხდა ისეთი მოვლენა, რასაც ფაქტობრივად მანამდე წარმოუდგენლად მიიჩნეოდა თითქოს ქრისტიანულ სამყაროში თუ და ჯვაროსნული ომების ისტორიაში. ეს იყო კონსტანტინოპოლის აღება, ანუ ქრისტიანული ცენტრის, აბსოლუტურად ყველაზე მნიშვნელოვანი ქრისტიანულ დასაყრდენის და ბიზანტიის იმპერიის ცენტრის აღება ჯვაროსნების მიერ, რამაც შემდგომში ძალიან დიდი ცვლილებები გამოიწვია აღმოსავლეთში. ამიტომაც ეს მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა ჩავთვალოთ ცალკე თემად შემომეტანა და თქვათ არ გამეხილა ის თქვათ მეოთხე და მეხუთე ერთ ლექციაში, როგორც ის თქვათ მეორე და მესამეზე გავაკეთეთ, იმიტომ რომ მეორე ლაშქრობა თითქმის ძალიან უმნიშვნელო იყო და ამიტომაც წინა ლექციაზეც აქცენტი ჰქონდა უფრო მესამეზე და შესაბამისად ახლა უკვე მეოთხეზე გვაქვს, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანია. პირველ რიგში შევეხოთ მიზეზებს და წინაპირობებს. ჩვენ წინა ლექციაზე ვთქვით, რომ ძალიან წარუმატებელი შეიძლება არ უწოდოთ, მაგრამ ძირითადი მიზანი მესამე ჯვაროსნულმა ომმა ვერ მიაღწია. ანუ ძირითადი მიზანი იყო იერუსალიმის აღება და იერუსალიმის აღება ვერ შეძლეს ევროპელმა მონარქებმა, რომელიც მესამე ჯვაროსნულ ლაშქრობაში იღებდნენ მონაწილეობას. ანუ თქვენ ისით რომ იყვნენ რიჩარდ ლონგული, იყო ფილიპე მეორე საფრანგეთის მეფე და საღვთო რომის იმპერატორი ფრიდრიხ ბარბაროსა. ლაშქრობამ შეძლო ის, რომ აიღო ქალაქი აკრა, ქალაქი იაფა, სანაპირო ზოლი პალესტინის, ასევე რიჩარდ ლონგულმა დაიპყრო კუნძული კვიპროსი, მაგრამ მთლიანობაში, ანუ ის მთავარი სამიზნე, როგორც თქვით, იერუსალიმი ვერ აიღეს. ამიტომაც მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა უკვე მიზნად ისახავდა მთავარი დარტყმის მიყენებას ჯვაროსნების მთავარი მოწინააღმდეგისათვის. ეს იყო აიუბიანთა სახელმწიფო, ეს იყო ეგვიპტის სასულთნო, რომელსაც მართავდა სულთანი სალადინი, რომელიც ადროის უკვე აღარ არის, მაგრამ მისი მემკვიდრეები აგრძელებენ მის დაწყებულ საქმეს. ანუ ისინი ინარჩუნებენ იერუსალიმს, ავიწროებენ ჯვაროსნებს, გაერთიანებული აქვთ აბსოლუტურად ისლამური სამყაროს დიდი ნაწილი, აღმოსავლეთისა, მათ შორის ეს სირია და ეგვიპტე, ორი ძირითადი ნაწილი, და აიუბიანთა იმპერია არის უძლიერესი სახელმწიფო ახლო აღმოსავლეთში. ძირითადი სახელმწიფოები ხა ჩვენ შევეხოთ ამ პერიოდის ახლო აღმოსავლეთს, აქ ვინ იბრძვის დომინანტობისთვის. პირველ რიგში უნდა ვთქვით უკვე აიუბიანთა სახელმწიფო, ასევე აქ არის რუმის სასულთნო მცირე აზიაში, არის ხორეზმის სახელმწიფო უფრო შუა აზიასა და ირანის ტერიტორიაზე, ასევე აზერბაიჯანის ათაბეგების სახელმწიფო, რომელიც საკმაოდ ვრცელ ტერიტორიას მოიცავდა და თანამედროვე აზერბაიჯანსა და ირანის აზერბაიჯანს მოიცავდა, ეს ძალიან ვრცელი პროვინცია იყო, და ასევე რა საკმაოდ საქართველოს სამეფო, რომელიც ამ დროს არის თავისი ძლიერების პიკზე, ანუ ოქროს ხანაშია აბსოლუტურად, და ის ახლო აღმოსავლეთში იბრძვის თავისი გავლენის დასამყარებლად. აი თუნდაც ის, რომ ქართველებმა ალყა შემოარტყეს ქალაქ ხლაც, დალაშქრეს ირანი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი მიუთითებს იმაზე, რომ საქართველო იმ დროის ახლო აღმოსავლეთის სერიოზული პოლიტიკური ძალა და სერიოზული მოთამაშია. რა შეეხება ბიზანტიის იმპერიას, აი ბიზანტიის იმპერიაში გაცილებით რთულად არის აქ საქმე. ბიზანტიაში მე-12 საუკუნის პირველ ნახევარში იყო ეგრეთ წოდებული კომნენოსების რენესანსის პერიოდი. ეს არის ბიზანტიის აღორძინება, ხელახალი აღორძინება მაკედონელთა დინასტიის შემდეგ დაწყებული დამცრობის შემდეგ, ანუ მაკედონელთა დინასტია, რომელიც ბასილი ბულგართმოსროლისა და მისი ძმის შემდეგ მართლობის შემდეგ დასრულდა, იქ გამოიწვია დიდი არეულობა ბიზანტიაში, ტახტზე ხშირად დადიოდნენ სხვადასხვა პრეტენდენტები, მხედართმთავრები იბრძოდნენ ძალაუფლებისთვის, იქ რამდენიმე საგვარეულო გამოიკვეთა ბიზანტიაში, რომელიც იმპერატორობისთვის იბრძოდნენ, მათ შორის იყვნენ დუკები, იყვნენ ფაქტობრივად პალეოლოგოსები, ანგელოსები და ასე შემდეგ. ეს საგვარეულოები იბრძვიან, რომ ტახტზე დასვა თავიანთი წარმომადგენელი. ამან გამოიწვია ბიზანტიის დასუსტება, შემდეგ ბიზანტიელებს დამარცხდნენ მანასკერტის ბრძოლაში და ასე შემდეგ, და ნუ ამას მოყვა პირველი ჯვაროსნული ლაშქრობის შემდეგ ბიზანტიის ხელახალი აღორძინება დროებითი, რომელსაც ალექსი პირველი კომნენოსი ეუდგა სათავეში.
Alexei პირველი კომნენოსის მემკვიდრეები, იოანე კომნენოსი, რომელიც ასევე ერთ-ერთი საუკეთესო იმპერატორი იყო ბიზანტიის ისტორიაში და შემდეგ მის მემკვიდრეები მანუელ კომნენოსი ძალიან თქვათ ხელს უწყობდნენ იმას, რომ ბიზანტია ყლავინდებურად დაბრუნებოდა იმ საზღვრებს, რომელიც თქვათ იგივე მაკედონელთა დინასტიის დროს ჰქონდათ. ანუ მათ მთავარი პრეტენზია ჰქონდათ სირიაზიის დაბრუნებაზე. აქ კი მთავარ მოწინააღმდეგედ რჩება რომის ასულთნო, რომელსაც ავიწროებს ბიზანტია საკმაოდ ამ პერიოდში, ასევე ბალკანეთზეც იბრძვიან ბიზანტიელები ყლავინდებურად გავლენის აღსადგენად. ამიტომაც მეტნაკლებად თითქოს იმპერია ძლიერი ჩანს ამ პერიოდში, მაგრამ როგორც კი ეს პრობლემა შეიქმნა იმაში, რომ ეს კომნენოსთა დინასტია დაიწყო დასუსტება, იქ ანდრონიკე კომნენოსი ავიდა ტახტზე, რომელიც სუსტი მართველი გამოდგა, უზურპატორი იყო ფაქტობრივად ის და შემდეგ ჩამოაგდეს ტახტიდან და ხალხის განსაკუთრებულ სისასტიკით გამოირჩეოდა ანდრონიკე კომნენოსი და ხალხმა ქუჩაში ათრია და თუთოკი გამოაბა და ისე ათრია ქუჩაში და სასასტიკად დაასრულა ეს ხალხის სიცოცხლე. აი ამის შემდეგ აქ ადის ტახტზე ანგელოსთა დინასტია, რომელიც იმპერატორი ისააკ კომნენოსი, ისააკ მეორე კომნენოსი იყო, შემდეგ ის შეცვალა თავისმა ძმამ და ანუ ეს ანგელოსების დინასტია საბოლოოდ არის სწორედ ის იმპერიოში ბიზანტიაში, როდესაც აქ ბიზანტია უკიდურესად დასუსტებულია და ჯვაროსნები მოახერხებენ კონსტანტინოპოლის აღებას. ანუ ფაქტობრივად იმას, რომ ჯვაროსნები აიღეს კონსტანტინოპოლი ადვილად საკმაოდ და ლაშქრობა წარიმართეს და მიმართულებით, დიდწილად შეუწყო ხელი ბიზანტიაში მიმდინარე სიტუაციამ, ძალიან დასუსტებამ, ბიზანტიის ტახტზე პრეტენდენტების ცვლამ და აბსოლუტურად ანუ ის რა მდგომარეობაც იყო იმ მომენტში ბიზანტიაში, ხელს აძლევდა ჯვაროსნებს, რომ ძალიან მარტივად განეხორციელებინათ ის გეგმა, რაც ერთად დაისახეს თქვა გვენეციელ დოშთან ერთად. პაპა ინოკენტი მესამე, რომელიც ამ დროს ახალი ასული იყო ტახტზე, გამოაცხადა ეს ლაშქრობა, აი ზუსტად მის დროს რა მეთორმეტე საუკუნის დასასრულს ხდება რა ზუსტად და ეს ლაშქრობის დაწყება. ფაქტობრივად მესამე ლაშქრობა ახალი დასრულებულია და უკვე მეოთხეს აცხადებს რომის პაპი, იმიტომ რომ თავარი მიზანი როგორც თქვით, ანუ იერუსალიმის აღება არ შესრულებულა და ამავე დროს არც ეგვიპტის სასულთნო იყო დასუსტებული და მისთვის თქვა იერუსალიმის წარმოების შესაძლებლობა ჯერჯერობით არ არსებობდა. ამ ლაშქრობას გამოეხმაურნენ სხვადასხვა ლიდერები ევროპიდან, ანუ ფეოდალები, გავლენიანი ფეოდალები, ძირითადად მათ შორის იყვნენ ფლანდრიელები, ფლანდრიის დიდებულები, ასევე იყვნენ ფრანგები, უმეტესად ანუ მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობის ძირითადი კონტინგენტი მაინც შედგებოდა ფრანგებისაგან, ასევე ნუ გერმანიის იმპერატორს ჰქონდა თავისი ინტერესები, ფრიდრიხ ბარბაროსას მემკვიდრეებს, ჰოჰენშტაუფენების დინასტიიდან და ასევე იქ არის ასაკურელი იტალიელი მარკიზების ინტერესები, მათ შორის ბონიფაციუს მონფერატელი, განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომელიც იყო უმცროსი ძმა იმ კონრად მონფერატელისა, რომელიც იერუსალიმის მეფობაზე აცხადებდა პრეტენზიას მესამე ჯვაროსნული ლაშქრობის დასასრულს. ამიტომაც საკმაოდ მრავალრიცხოვან ლაშქრის შეკრებას ფიქრობდნენ ჯვაროსნები, რომელსაც სათავეში ჩაუდგებოდა თავდაპირველად ტიბო, გრაფი ტიბო ყოფილიყო მისი მეთაური, შემდეგ გარდაიცვალა ის და ბონიფაციუს მონფერატელი აირჩიეს ჯვაროსნული ლაშქრობის მეთაურად და გადაწყვიტეს ამჯერად, რომ ისინი სახმელეთ უგზით არ წასულიყვნენ, უნდა წასულიყვნენ საზღვაო უგზით, ეგვიპტეზე უნდა მიეტანათ შეტევა, ანუ აიუბიანთა სახელმწიფოზე. ამიტომაც მათ გეგმებში გაჩნდა ახალი პუნქტი, ეს იყო ვენეციელებთან მოლაპარაკება. ისინი უნდა შეთანხმებოდნენ ვენეციელებს, რომელიც იყო ვენეცია იყო იმ დროისათვის უდიდესი საზღვაო რესპუბლიკა, სავაჭრო რესპუბლიკა, რომელიც ფაქტობრივად აი ფერხმელთა შუა ზღვისპირეს და შავ ზღვაშიც კი აღწევდნენ, მათი ხომალდები ვაჭრობდნენ და მთავარი მოწინააღმდეგეები იყვნენ ბიზანტიელებისა ხმელთა შუა ზღვის ვაჭრობაში და თქვა აქ კოლონიების დაარსებაში. ნუ ასევე იქ არსებობდა სხვა ქალაქ სახელმწიფოები, იყო გენუა, პიზა და ასე შემდეგ იტალიაში, მაგრამ ამ მომენტისთვის ვენეცია არის ყველაზე ძლიერი აბსოლუტურად და მისი დოჟი ენრიკო დანდოლო სარგებლობს სწორედ ამით. ჯვაროსნებმა მოსთხოვეს ვენეციელებს, რომ გაემზადებინათ მათ თავიანთი ფლოტი, იმიტომ რომ ამ ხელ ჯვაროსნულ ლაშქარმა გადაეყვანათ მათ ეგვიპტეში. საკმაოდ დიდი ძალების მობილიზება მოუხდათ ვენეციელებს იმისთვის, რომ ეს ფლოტი გაემზადებინათ, იმიტომ რომ ამ ხელ ლაშქრის გადასხმა დასაკვირველია, თვითონ დიდი რესურსები ჭირდებოდა ვენეციის მხრიდანაც. ამიტომაც საერთოდ აქცენტი როცა კეთდება იმაზე, რომ აი ვენეციელებმა თავიდან ბოლომდე მოატყუეს ჯვაროსნები, გამოიყენეს თავიანთი მიზნებისთვის და მოკლედ ძალიან რთულ სიტუაციაში აღმოჩნდნენ, თვითონ ვენეციელებისთვის არ იყო შესაძლებელი ადვილი ამ ყველაფრის განხორციელება, იმიტომ რომ მათ უწევდათ ძალიან დიდი რესურსის მობილიზება იმისთვის, რომ ჯვაროსნები დაესხათ თავიანთ ხომალდებზე, ეს ეკიპაჟი გამოიყვანათ ამ
ხომალდებისთვის თუ მცირე, ანუ რამდენიმე 10,000 კაცი ჭირდებოდა იმას, რომ ეს ხომალდეს მომსახურებოდა, ანუ პლუს ამას ეს ჯვაროსნები ჩამსტარიყვნენ ამ გემებში და შემდეგ უნდა მომხდარიყო ამ ხელა ფლოტის ტრანსპორტირება, რაც ძალიან დიდ ხარჯებთან იყო დაკავშირებული. ამიტომაც მათი მოთხოვნა ის ძალიან დიდი ფულადი ეს რომ მოითხოვეს რესურსები ამისთვის, სულაც არ იყო გასაკვირი. ამავე დროს ჯვაროსნებს ერთი რაღაც შეემთხვათ, რომ მათ ივარაუდეს, რომ გაცილები დიდ ლაშქარს შეკრებდნენ, ვიდრე სინამდვილეში შეძლეს შემდეგ. ამიტომაც როდესაც ეს ლაშქარი შავიდა ვენეციაში, აღმოჩნდა, რომ ამ ლაშქარს დაახლოებით რამდენიმე, თქვა და 20,000 კაცამდე ყოფილიყო დაახლოებით თანამედროვე გამოთვლებით, არ შეიძლებოდა, რომ ამ ხელა ფლოტი არ ჭირდებოდა, რაც ვენეციელებს გამოაყვანინეს მათ. მაგრამ რახან ეს ფლოტი გაამზადეს ვენეციელებმა, ეს ფული უეჭველად უნდა გადაეხადათ ჯვაროსნებს, იმიტომ რომ ვენეციელები გაისარჯენ, თავიანთი ფული დახარჯეს, თავიანთი ადამიანური რესურსები დასაკურველია, ანაზღაურება უნდა მიიღოთ ამაში. ამიტომაც ენრიკო დანდოლომ ვენეციის დოჟმა ეს ამ შემთხვევაში ეს გამოიყენა იმისთვის, რომ ზეწოლა მოეხდინა ჯვაროსნებზე. კერძოდ, როდესაც აქ შეიკრიბა ჯვაროსნული ლაშქარი ვენეციაში, რომ ჩამსტარიყვნენ ხომალდებში, რაღაც პერიოდის განმავლობაში ისინი ფულს ვერ იხდიან და ენრიკო დანდოლომ გადაწყვიტა, რომ მათ სურსათის მიწოდება შეეწყვიტა. ეს ჯვაროსნები დასაკვირველია დიდი უკმაყოფილება გამოიწვია, თუმცა რა უნდა გაეკეთებინათ, რომ ვენეციელებს ვერაფერს ვერ აიძულებდნენ, იმიტომ რომ მათზე იყვნენ დამოკიდებულები, რომ ესაზღვაო ის ლაშქრობა მოეწყოთ. საბოლოოდ გამოვიდა ისე, რომ მათ მოელაპარაკეს ვენეციელებთან, რომ გადაიხდიდნენ ისინი თანხის იმ ნაწილსაც შეძლეს და ამავე დროს დაეხმარებოდნენ ვენეციას, რომ მათ შეეტიათ ქალაქ ზარაზე. ქალაქი ზარა სხვადასხვა გარკვეული პერიოდის განმავლობაში იყო ვენეციის რესპუბლიკის დაქვემდებარებაში, მისი გავლენის ზონას წარმოადგენდა. ეს არის აი ხედავთ რა ტერიტორიაზე, ბალკანეთზე, ზუსტად აი მისი რა ქვია, იტალიის მოპირდაპირე სანაპიროზე ბალკანეთში, ძველი პროვინცია დალმაციაში, სადაც ამ დროისაც ანუ უნგრეთის სამეფო აკონტროლებდა ამ ტერიტორიას და ზარაც, ქალაქი ზარა იყო უნგრეთის სამეფო შემადგენლობაში. უნგრეთის სამეფო კი იყო ქრისტიანული სახელმწიფო. დასაკვირველია, მათ წინააღმდეგ, ანუ უნგრელების წინააღმდეგ ჯვაროსანთა გალაშქრება, ეს იყო ეწინააღმდეგებოდა წმინდა ომის პრინციპებს. ანუ ჩვენ ვისაუბრეთ ადრე წმინდა ომზე, თქვა თუ რა შემთხვევაში იყო სამართლიანი. დასაკვირველია, ქრისტიანების ბრძოლა, ქრისტიანების წინააღმდეგ თანაც ჯვაროსნული ლაშქრის ბრძოლა თავიანთივე რელიგიის წარმომადგენელ ხალხთან იყო, არ შედიოდა წმინდა ომში, არ შეიძლებოდა ამის გაკეთება. ამიტომაც, რადგან ჯვაროსნებს მეტი გზა არ ჰქონდათ, მაინც დათანხმდნენ ამ იმას ლაშქრობას და რომის პაპმა, როგორც კი შეიტყო ამის შესახებ, მაშინვე განკვეთა ეკლესიისაგან ჯვაროსნები, ან ქალაქ ზარაზე ლაშქრობა გამოდგა, სწორედ ის რის გამოც შეიძლებოდა რომის პაპს განეკვეთა ჯვაროსნები ეკლესიიდან. თუმცა ჯვაროსნები არ შეუჩერებია ამას, მათ აიღეს ქალაქი ზარა, ალყის შემდეგ სასტიკად გაძარცვეს, დაანგრიეს, გადაწვეს და ეს ფულადი რესურსი, რაც იქ აიღეს, გამოიყენეს, თითქოს გადაეხადათ ვენეციისათვის ის კონტრიბუცია, რაც გადასახდელი ჰქონდათ. მაგრამ ვერ შეძლეს მაინც ამ თანხის მთლიანად დაფარვა და მოუხდათ კიდევ სხვა ღონისძიებების ჩატარება იმისათვის, რომ ვენეცია დაეკმაყოფილებინათ. ამ დროს ბიზანტიის იმპერიაში ხდება შემდეგი მოვლენები. ნუ იქ ალექსი მესამე, რომელიც თქვა იმპერატორი იყო, ბიზანტიის იმპერატორი ჩამოაგდო თავისმა, თქვა უფრო თავის ძმამ ჩამოაგდო იმპერატორი ტახტიდან და მისი ვაჟი, ანუ იმპერატორის მემკვიდრე გაიქცა, ალექსი მეოთხე გაიქცა გერმანიაში, საღვთო-რომის იმპერიაში და იქ თავის იქ ბიზანტიის იმპერატორების ანგელოზთა დინასტია და საღვთო-რომის იმპერატორი დანათესავებულები იყვნენ ერთმანეთთან ამ დროისათვის და ის მოუწოდებდა, რომ დახმარებოდნენ ტახტის დაბრუნებაში. ანუ ბიზანტიის ტახტზე უნდა ეყვანათ ეს ალექსი მეოთხე და გაეთავისუფლებინათ მისი მამა, რომელიც საკუთარმა ძმამ თვალები დათხარა და ციხეში ყავდა დამწყდეული. გადაწყვიტეს ბიზანტიელების დახმარება გერმანიის იმპერატორებმა, ასევე ვენეციასაც დაუჯდა ჭკუაში ეს და სხვა ჯვაროსნებსაც, იმიტომ რომ გარკვეულ პირობები წამოუყენეს მათ ბიზანტიელებს. მათ შორის იყო ის, რომ ისინი დაუფარავდნენ ფულად კონტრიბუციას, ანუ ვენეციისთვისაც უნდა გადაეხადათ, გადაიხდიდნენ. ასევე 10,000 კაცს გამოიყვანდნენ ჯვაროსნულ ლაშქრობაში მონაწილეობისათვის და ყველანაირად ხელ შეუწყობდნენ ჯვაროსნულ ლაშქარს, რომ შემდეგ გაეგრძელებინა გზა მათ ეგვიპტისკენ. ანუ ყველანაირი ეს პირობა შეათანხმეს, ამავე დროს ეს აწყობდა ბონიფაციუს მონფერატელს, რომელიც ასევე დაანთესავებული იყო ბიზანტიის საიმპერატორო გვართან, ეს აწყობდა საღვთო რომის
იმპერატორებს და შესაბამისად ვენეციასაც, რომელსაც რასაკვირველია სურდა კვლავინდებურად დაებრუნებინა თავისი გავლენა შავიზღვისპირეთზე და ზოგადად კონსტანტინოპოლზე. იმიტომ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ 1171 წელს იმპერატორ მანუელ კომნენოსის დროს ბიზანტიაში, ანუ კონსტანტინოპოლში მოხდა ლათინთა კვარტალის დარბევა. ეს ფაქტობრივად იყო ძალიან დამანგრეველი იმ თქვა ევროპელებისთვის, რომლებიც ცხოვრობდნენ კონსტანტინოპოლში. ძალიან ბევრი ევროპელი ცხოვრობდა, იმდენად ბევრი, რომ კვარტალიც კი ჰქონდა თავიანთ, ლათინთა კვარტალი ეწოდებოდა მას. ძირითადად ვენეციელები იყვნენ რასაკვირველი ამ კვარტალში, რადგან ისინი ვაჭრობდნენ ამ ქალაქში, აქედან თქვა ფაქტობრივად მინი პატარა კოლონია ჰქონდათ იქ დაარსებული, ესე გამოვიდა და იმპერატორმა აქ როცა გადაწყვიტა მათი განადგურება და ქონების კონფისკაცია, სწორედ ეს ენრიკო დანდოლო, რომელიც შემდეგ დოჟი გახდა, ჩასული იყო ამ დროს კონსტანტინოპოლში და ითვლება, რომ ამ დროს დაბრმავდა ის, სწორედ ამას შეეწირა მისი თვალის სინათლე, იმიტომ რომ ასე ვიცით ისტორიული წყაროებიდან, რომ ენრიკო დანდოლო იყო ბრმა. თუმცა ასევე აღსანიშნავია, ძალიან ასაკიანიც იყო ამ დროს, ის ყველაზე უხუცესი იყო ამ ჯვაროსანთა შორის. ამიტომაც ამ ყველაფერს, ან პოლიტიკურ მიზნებს, ეკონომიკურ მიზნებს, ამ ყველაფერს თან დაერთო ისიც, რომ პირადი შურისძიებაც ამოძრავებდა იგივე ენრიკო დანდოლოს და სხვა ვენეციელებსაც, რომლებიც დაზარალდნენ ბიზანტიელებისაგან მათ კვარტალის დარბევის დროს და შეიცვალა ლაშქრობა მიმართულება და გაემართა კონსტანტინოპოლისაკენ. რომის პაპა რასაკვირველია უარყოფითად მიიღო ეს ცნობა, ის დაუპირისპირდა ჯვაროსანთა მეთაურებს, ბონიფაციუს მონფერატელს და ენრიკო დანდოლოს ასე შემდეგ, რომ მოუწოდა, რომ შეეწყვიტათ ამის გაკეთება და მიუთითა, რომ უნდა წასულიყვნენ ისინი ეგვიპტეში და არა კონსტანტინოპოლის წინააღმდეგ. მაგრამ ვერ მოხდა ჯვაროსანთა შეჩერება. სხვადასხვა კარგი გამომხატველიც არის, კარგი ნიშანიც არის იმისა, რომ რომის პაპების ძალაუფლება მართალია საკმაოდ დიდი გავლენა აქვს მათ ევროპაში, მაგრამ მაინც არ არის საერო ძალაუფლებაზე იმედად მაღლა მდგარი, რომ ვთქვათ, მის ყველა მოწოდებას და განცხადებას დამორჩილებოდნენ ჯვაროსნები. ისინი მაინც თავიანთი პოლიტიკური, ეკონომიკური მიზნებისთვის მოქმედებენ და ეს ძალიან ბევრი ფაქტორი არის გადამწყვეტი იმ ყველაფერსა, რაც ხდება და არა მხოლოდ ვთქვათ, რომის პაპის მოწოდება. ანუ ჯვაროსნული ლაშქრობა არ არის დამოკიდებული მხოლოდ რომის პაპის ნებაზე და მის ვთქვათ, დასახულ გეგმაზე. და ისინი ჩადიან კონსტანტინოპოლში ჯვაროსნები 1203 წელს და შეიჭრებიან ქალაქში. ისინი გაარღვევენ იმას, რა ქვია, ჯებირს, რომელიც თქო ჯაჭვი ჰქონდათ ხოლმე გაბმული, დიდი ჯაჭვი იყო გაბმული ნავსადგურებში მაშინ და ეს ჯაჭვი გაარღვიეს და შეიჭრნენ კონსტანტინოპოლის ნავსადგურში. ასევე ქალაქში ხანძარი დაიწყო ამ დროისათვის, ლათინებმა შეძლეს ბიზანტიელების წინააღმდეგობის დაძლევა. იქ არ იყო დიდი წინააღმდეგობა, მაგრამ მეტნაკლებად მაინც, ნუ ვარანგების მხრიდან მაინც განსაკუთრებული წინააღმდეგობა ბიზანტიელებს გაუწიეს. აი ეს ვარანგთა გვარდია, იმპერატორის გვარდია, რომელიც ყოველთვის მოწოდების სიმაღლეზე იდგა თავისი სამხედრო ღირსებით, ის მამაცურად იბძვის ლათინთა წინააღმდეგ, თუმცა საბოლოოდ ბიზანტიელები დამარცხდებიან, ქალაქს აიღებენ ჯვაროსნები და იქ ისინი თქვა იმპერატორი ალექსი მესამე გაიქცევა, ტახტზე აყავთ ისააკ მეორეს დაბმავებული, ის გამოყავთ იმიდან, რა ქვია, საპრობილიდან ყოფილი იმპერატორი და მასთან ერთად თანამმართველად სვამენ ალექსი მეოთხეს. თუმცა ამით არ მოგვარებულა თავიდან ბოლომდე ბიზანტიელებისა და ჯვაროსნების ეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ბიზანტიელებმა ვერ შეძლეს გაეკეთებინათ ის, რასაც დაპირდნენ ჯვაროსნებს. მათ ვერც ფულადი კონტრიბუცია გადაიხადეს შესაბამისი, ვერც ჯარი დაახმარეს, სურსათ სანოვაგიდაც ვერ ამარაგებდნენ ნორმალურად ამ ბიზანტიურ იმას ჯვაროსნულ ლაშქარს. ამიტომაც ნენელა ურთიერთობა იძაბებოდა მათ შორის, ასევე თვითონ ბიზანტიის კარზე იყო დაპირისპირება, იქ შიდში დაპირისპირება მიმდინარეობდა და იქ ვინმე, თქო ალექსი მეხუთე მურზუფლემ ჩაიგდო ხელში ძალაუფლება, ჩამოაგდო ტახტიდან კვლავინდებურად ეს თანა იმპერატორი ანგელოსები და აი ამის შემდეგ იწყება ჯვაროსნული მეორე ჯერ ჯვაროსანთა შეტევა ქალაქზე, რასაც მოყვა კონსტანტინოპოლის აღება, სასტიკად გაძარცვა, გადაწვა, ანუ უმეტესი ქალაქმსახლებისა გადაიწვა კონსტანტინოპოლში, საერთოდ გაანადგურეს ფაქტობრივად ჯვაროსნებმა ეს ქალაქი. თავის დროზე კონსტანტინოპოლი იყო ფაქტობრივად იმდროინდელი სამყაროს, ან ძველი, ანუ შუა საუკუნეების სამყაროს, ევროპული და ახლო აღმოსავლეთის მასშტაბებში ერთ-ერთი უდიდესი ქალაქი. თითქმის 900,000-მდე ადამიანი ცხოვრობდა ერთ პერიოდში, ანუ ერთ კონკრეტულ პერიოდში, ეწოდეთ ამ პერიოდში, და როდესაც ამ დროს გაანადგურეს ჯვაროსნებმა ქალაქი, გადაწვეს და გაანადგურეს, აი ამის შემდეგ ფაქტობრივად მისი მოსახლეობა მესამედი გადარჩა და ამის შემდეგ აღარასოდეს აღარ აღიდგინა კონსტანტინოპოლმა ის უწინდელი დიდება, რაც თქვა თავის დროზე ჰქონდა ამ ქალაქს, როგორც მეორე რომს, ყველაზე მნიშვნელოვან ქალაქს ამ
ძველი სამყაროში როგორ კომის რომის შემდეგ. ასევე საინტერესო ფაქტია იქ, რომ მაროდიორებმა ჯვაროსნებმა გადარჩეს მდიდარი ტაძრები, კონსტანტინოპოლის სამარხებიც კი გადარჩეს იმპერატორებს და მათ შორის აი განსაკუთრებით ცნობილია იმპერატორ იუსტინიანეს აკლდამის გადარცვა, იქ სხვა შორის შემორჩენილიც არის ამ შესახებ ცნობა, როგორ ამოაგდეს აკლდამიდან იუსტინიანეს ცხედარი და ჯვაროსნებმა ისე ნახეს, რომ ძალიან გაუკვირდათ ის, რომ თითქმის არ იყო გახცნილიო ეს იუსტინიანე, ცოცხალივით გამოიყურებოდაო, ესეთი ცნობა არსებობს ამის შესახებ. და ამას გარდა, ნუ დაზარალდა საკურელია ბიზანტიისის დიდი საგვარეულოები, რომლებიც თქვა საიმპერატორო ტახტზე მანამდე ერთმანეთს ებრძვიან, დაზარალდა ქალაქი, ბიზანტია აღარ შეეძლო უკვე ამის შემდეგ საკურელია ბერძნებს კონკურენცია გაეწიათ ვენეციელი ვაჭრებისათვის, ვენეცია თავის მიზანს მიაღწია, მან გაანადგურა ბიზანტია ფაქტობრივად, ხელში ჩაიგდო ძირითადად ეს სავაჭრო გზები, რომელზეც მას სურდა გასვლა, მოიპოვა უდიდესი გავლენა ამ ქალაქში, კონსტანტინოპოლში, ლათინთა კვარტალიც აღადგინა და აი ამის შემდეგ იწყება გადანაწილება ტერიტორიებისა, რომელიც თქვა დაიწყო ამ კონსტანტინოპოლის ჯვაროსნების მიერ აღებით. ანუ შეიკრიბნენ ჯვაროსანთა მეთაურები, მათი უმთავრესი ასაკურელი იყო ბონიფაციუს მოფერატელი და მათ დაიწყეს მსჯელობა, თუ როგორ უნდა გაენაწილებინათ ეს ტერიტორია, ანუ ბიზანტიის იმპერიის ტერიტორია და როგორ გაეგრძელებინათ შემდეგ თავიანთი საქმიანობა. ანუ პირველ რიგში რაც გაკეთდა, ეს იყო ბიზანტიის იმპერია, ანუ ფორმალურად კლამიდებულად არსებობს, მაგრამ მათ შექმნეს ამ ტერიტორიაზე ეგრეთ წოდებული ლათინთა იმპერია. ლათინთა იმპერიას სათავეში ჩადგმოდა ერთ-ერთი ჯვაროსანთა ლიდერი, მათ შორის მოხდა არჩევითი პრინციპით მოხდა ეს შერჩევა, ხუთი ის როგორც ცნობილია ნახევარი კომისიისა იყვნენ ფრანგები, ნახევარი გერმანელები და მათ აირჩიეს იმპერატორად ბოლდუინი ფლანდრიელი, რომელიც გახდა ლათინთა იმპერიის პირველი იმპერატორი. თქვენ ხედავთ რუკაზე, ციტლად არის აღნიშნული ლათინთა იმპერია, რომელიც იყო ჯვაროსნული სახელმწიფო, რომელიც დაარსდა ბიზანტიის იმპერიის ყოფილ ტერიტორიაზე. ასევე ჯვაროსნებმა იქ რამდენიმე მცირე სახელმწიფო შექმნეს, შიდა სახელმწიფო, რომელიც ფეოდალური პრინციპით ემორჩილებოდნენ ლათინთა იმპერიას. ეს იყო იგივე თესალიის და თესალონიკის სამეფო, ეს არის ასევე ეპირის დესპოტატი არსებობდა, იყო აქაიის და ათენის მცირე საგრაფოები კიდე ამის გარდა. ხოლო ბიზანტიელებმა, რომელსაც დაკარგული ჰქონდათ ამ თავიანთი საიმპერიო დედაქალაქი კონსტანტინოპოლი, გადაინაცვლეს მცირე აზიაში და იქ რა ტერიტორიებიც ჰქონდა შენარჩუნებული ბიზანტიის იმპერიას, ეს იყო ძირითადად ქალაქი ნიკეა და მისი შემოგარენი, ამ ადგილზე დაარსდა ეგრეთ წოდებული ნიკეის იმპერია. ანუ ეს იყო რეალურად ბიზანტიის იმპერია კონსტანტინოპოლის გარეშე. თუმცა რაღაც დროის შემდეგ, მე 1271 წელს მოახერხეს მათ დაბრუნება კონსტანტინოპოლისა, თუმცა მანამდე აქ არსებობდა ნიკეის იმპერია, რომელიც არის ბიზანტიის იმპერიის გამგრძელებელი. და კიდევ ერთი საინტერესო, რაც უნდა ითქვას, აუცილებლად ეს არის ტრაპიზონის იმპერიის დაარსება. აი ტრაპიზონის იმპერიის დაარსება ხდება სწორედ იმ პერიოდში, როცა კონსტანტინოპოლის აღება ხდება ჯვაროსნებისაგან და ანგელოსების დინასტია დასუსტებული და აღარ უწევს წინააღმდეგობას და არ შეუძლია მან გააკონტროლოს ეს იმპერიის დანარჩენი ტერიტორიები. ამით ისარგებლეს კომნენოსების საგვარეულო, დიდი კომნენოსები, რომლებიც წარმოშობით სოდაშორის იყვნენ მცირე აზიიდან და კაპადოკიიდან ითვლება, რომ იყვნენ კომნენოსები წარმომავლობით. მათ გავლენა ჰქონდათ აი რეგიონში, რომელსაც ტრაპიზონის იმპერია შეიქმნა, რომელსაც შეიქმნა ტრაპიზონის იმპერია. ასევე საქართველოში ჰქონდათ საკმაოდ მყარი პოზიციები, იმიტომ რომ ქართული სამეფო დინასტია და კომნენოსები ერთმანეთს ენათესავებოდნენ და ქართველთა დახმარებით, ასევე ადგილობრივი ძალების ჩართვით კომნენოსებმა შეძლეს იმპერიის გარკვეულ ტერიტორიაზე თავიანთი ძალაუფლების აღდგენა და ეს აღმოჩნდა სწორედ ეს ტრაპიზონის მხარე ბიზანტიისა, რომელსაც შემდგომში ჩამოყალიბდა ეს ტრაპიზონის იმპერია, ტრაპიზონის სახელმწიფო, რომელიც გარკვეულწილად თავდაპირველად იყო საქართველოს სამეფოსთან რაღაცა ვასალურ დამოკიდებულებაში, თუმცა შემდეგ დამოუკიდებელ არსებობას აგრძელებს. ბიზანტიის იმპერატორები, ანუ ნიკეის და შემდეგ უკვე როცა დაბრუნდნენ კონსტანტინოპოლში, ტრაპიზონის იმპერიასთან გარკვეული ესე უცხო დამოკიდებულება ჰქონდათ, იმიტომ რომ თან ისინი თვლიან, რომ ტრაპიზონი არის ბიზანტიის იმპერიის შემადგენელი ნაწილი. მაგრამ აი როგორ არის ცით დე ფაქტოდ ისინი აღიარებდნენ, რომ ეს იყო დამოუკიდებელი ცალკე სახელმწიფო ტრაპიზონის იმპერია, მაგრამ დე იურეთ არ იყო მაინც მიჩნეული, იყო რომ კლამიდებურად ბიზანტიის იმპერიის შემადგენლობაში იყო ეს ტერიტორია.
თუმცა სეკრუელი ისინი ვეღარა კონტროლებდნენ ამ სივრცეს. ამიტომ ეს მოწყდა ბიზანტიის იმპერიას და მას შემდეგაც სათათ 1261 წელს მათ აღადგინეს ბიზანტიის იმპერია, ნიკეის იმპერია, რომელსაც პალეოლოგოსების დინასტია ჩაუდგა სათავეში. დაებრუნა კონსტანტინოპოლი, ტრაპიზონის აღება მათ ამის შემდეგ ვეღარც ერთხელ ვეღარ შეძლეს და დამოუკიდებელი სახელმწიფო არსებობდა, რომელსაც იარსება უფრო მეტხანს ვიდრე თვითონ ბიზანტიის იმპერია, იმიტომ რომ ტრაპიზონის იმპერია 1461 წლამდე არსებობდა, სანამ ოსმალები არ აიღებდნენ ამ ქალაქს და არ შეუერთებდნენ ამ ოლქსაც თავიანთ იმპერიას. ასევე როგორც გაგიხარით იყო ეპირის დესპოტატი, როგორც ხედავთ აი სანაპირო ზოლზე არის ეს მისი რა ქვია იტალიის მოპირდაპირე სანაპიროზე ეპირის დესპოტატი, რომელსაც ასევე საკმაოდ დიდი ხანი იარსება და შემდეგაც უცხო ბიზანტიის იმპერია თქვა და გაერთიანებული იყო არ შეერთებია მას და ბიზანტიის იმპერიის შემდეგაც კი არსებობდა ეს სახელმწიფო. და აღინიშნოს ასევე მეორე ბულგარეთი, ბულგარული იმპერია, ანუ პირველი ბულგარული იმპერია იყო ის, რომელიც არსებობდა მერვე მე-19 საუკუნეებში, მე-10 საუკუნეებში და რომელიც ძალიან დიდი მოწინააღმდეგე იყო ბიზანტიის იმპერიისა და აი ბასილი ბულგართმოსროს დაჭერდა შემდეგ დიდი ომები რომ დაემორჩილებინა ეს მხარე. აი ამ პერიოდში არსდება მეორე ბულგარული იმპერია, რომელიც შემდგომში ლათინთა იმპერიას ძალიან დიდ დარტყმას მიაყენებს და საბოლოოდ ეს შეასრულებს მნიშვნელოვან როლს იმაში, რომ ბიზანტიელები მოახერხებენ კონსტანტინოპოლის დაბრუნებას. ხოლო რაც შეეხება ჯვაროსნული ლაშქრობის შედეგებს, რეალურად იყო კი ეს ჯვაროსნული ლაშქრობა. ფორმალურად ეს ითვლება რომ ჯვაროსნული ლაშქრობაა, მართლაც მათი სამიზნე იყო თვითონ ეგვიპტე, უნდა გაეთავისუფლებინათ შემდეგ იერუსალიმი და ასე შემდეგ, მაგრამ ვერაფერს ვერ მიაღწია ამ ჯვაროსნული ლაშქრობამ, გარდა იმისა, რომ აღმოსავლეთში თავისი ყველაზე ძლიერი დასაყრდენი და მოკავშირე, პოტენციური მოკავშირე, ანუ ბიზანტიის იმპერია გაანადგურა თითქმის, დაასუსტა უკიდურესად, იმის შემდეგაც რაც აღდგა იმპერია, ის აღარასოდეს აღარ იყო ისეთი ძლიერი, როგორც მანამდე იყო. უნასაკურველია ბიზანტია საერთოდ მე-11 საუკუნის შემდეგ ნენელა სუსტდება ისედაც, მაგრამ ჯვაროსანთა ამ დარტყმა მიაყენა აი უზარმაზარი ზარალი და ვეღარ მოახერხეს მათ თავიანთი რესურსების აღდგენა. ასევე ასანიშნავი არის ის, რომ უკიდურესად გამძაფრდა დამოკიდებულება ბიზანტიელებსა და ევროპელებს შორის, ანუ ბერძნებსა და ლათინებს შორის. ეს გამოიწვევს ოდაი კონსტანტინოპოლის ასეთ სასტიკმა აღებამ, გადარწვამ და გადაწვამ. აი ამის შემდეგ მათ შორის დაპირისპირება არის უკვე ძალიან გაზრდილი, ანუ ისინი ერთმანეთის პირდაპირ მტრები არიან, ვეღარ აღიქვამენ მოკავშირეებად ერთმანეთს. აი მას შემდეგაც კი რაც ბიზანტიის ეს იმპერატორები პალეოლოგოსთა დინასტიიდან ცდილობენ რომ გარკვეული ურთიერთობა დაიჭირონ რომის პაპთან, ევროპელ ლიდერებთან და სხვადასხვა მოლაპარაკებები როცა იყო რომ ეკლესია უნდა გაერთიანებულიყო და რომის პაპის ძალაუფლების ქვეშ გადასულიყო, როგორც სხვადასხვა ეს ლათინთა იმპერიაში მოხდა. აი ლათინთა იმპერიის დროს კონსტანტინოპოლის კათედრა გახდა კათოლიკური და კათოლიკე, ანუ ვენეციელი ეპისკოპოსი დასვეს ამ ადგილზე, მაგრამ აი ამის გაკეთებას ისინი უკვე ბიზანტიის იმპერიის ხელახალ აღდგენის შემდეგ ვეღარ ახერხებენ, იმიტომ რომ იმპერატორსაც კი არ ემორჩილებიან ბერძნები თითქმის, ანუ როცა თქვა იქ მოხდება გარკვეულ შეთანხმება რომ გაერთიანდნენ ეკლესიები, ბერძენთა ეკლესია უარს აცხადებს ამაზე, იმიტომ რომ მათ შორის დაპირისპირება ლათინებსა და მათ შორის ბერძნებს შორის არის უკვე სისხლისმიერ დაპირისპირება, ისინი ერთმანეთს აღარენდობიან, ისინი ერთმანეთს ვერ იტანენ აბსოლუტურად. სხვადასხვა შემთხვევაში ისიც კი თქვა კონსტანტინოპოლის პატრიარქმა მე მირჩევნია რომ აქ ოსმალეთის სულთანი შემოვიდეს ვიდრე რომის პაპს დავემორჩილო, ანუ იმდენად იყო გამძაფრებული მათ შორის ეს დამოკიდებულება და სწორედ აი ეს მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა გახდა ამის დასაბამი. Ну შენ ვერ ვიტყვით იმას რომ მარამდე ჯვაროსნებსა და ბიზანტიელებს შორის და ზოგადად ევროპელებს ბიზანტიელებს შორის დაპირისპირება არისო, ეს დაიწყო ჯერ კიდევ ძალიან ადრეულ პერიოდში, მე-11 საუკუნეებიდანვე არსებობს მათ შორის გარკვეული უთანხმოება, რაც თქვა დიდი სქიზმა მოხდა, ანუ ეკლესიების გაყოფა მას შემდეგ განსაკუთრებით გაიზარდა, მაგრამ ალბათ რომ არ მომხდარიყო აი ეს, რაც მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა კონსტანტინოპოლის აღება, მაინც არ მივიდოდა იმ დონემდე, რამაც შემდგომში გამოიწვია მათ შორის ურთიერთობის დაძაბვა, ფაქტობრივად გაწყვეტა ურთიერთობის მტრობა და საბოლოოდ ბიზანტიის ის ისე დასუსტება, რომ ის ძალიან ადვილ ლუკმად იქცა ოსმალეთის იმპერიისათვის, რომელსაც დაიპყრო ეს ტერიტორია უკვე მე-15 საუკუნეში. ძირითადად მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობა დასრულდა ამ შედეგებით, რუკა ხედავთ შესა ეს არის სწორედ ის რამაცაც გამოიწვია მეოთხე ჯვაროსნული ომმა, ფაქტობრივად მას შეცვალა ახლო აღმოსავლეთსა და ძირითადად აღმოსავლეთ ევროპაში, ამ შემთხვევაში სამხრეთ აღმოსავლეთ ევროპაში ისტორიული სიტუაცია, პოლიტიკური სიტუაცია არია, ახალი რეალობა შექმნა აქ და გამოიწვია ხანგრძლივი პროცესები, რომელსაც ძიმე შედეგები მოუტანა შემდეგ აღმოსავლეთ ქრისტიანებს.